საკმარისია გავიგონოთ ანა ბანა მამამ შეშალო ვიტანა იმ წუთში გვახსენდა ორი კაცის კროვნებული ბავში რომელმაც მთელი ქართველი მაყურებლის გულებამდე შეიკვალა გზა და დღემდე საოცარი სიყვარულით სარგებლობენ. აი ამ ორი გოგონადან ერთ-ერთი რომელმაც მანამდეც დაიწყო კინო კარიერა და მერეც გააგრძელა და ერთმანეთზე უკეთესი როლების შექმნა თეატრშიც, კინოშიც და ოპერეტაშიც, სწორედ იმ ქალბატონს მასპინძლობთ. ქალბატონ იან ინიცეს, ქართული თეატრისა და კინოს ვარსკვლავს და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, იცი, ადამიანები იყარებენ მსახიობს და იყარებენ პიროვნებას და აი ია ის შემთხვევა, როცა ორივე შემთხვევაში ძვირფასი და საყვარელია ქართული საზოგადოებისთვის. პირველ რიგში დიდი მადლობა ქალბატონო. ხუთ ივნის რუსთაველის კინოს წინ გაიხსნება თქვენი სახელობის ვარსკვლავი, მაგრამ საღამო გამართება რუსთაველის თეატრში, რომელიც თქვენთვის შობლიური თეატრია და 10 წელი, ხო, თუ რა მეტი, ცოტა მეტი და აი ეს ჩემთვის ისეთი ამაღელვებელი დღე იქნება, იმიტომ რომ ნიკა წაიყვანს, ამყვანია ჩემ მთელ ბიოგრაფიას მოყვება. ესე იგი განდე ჩემი ქალის ბიოგრაფია. მე მგონი კი 100 ტომეულობა დაიწერებო. ამდენად ნიკა და გაბარებ ჩემ ცხოვრებას შემოგვიდა. მე ვეცდები. და როგორ მოყვება, აი როგორ ბერმა თქვენმა გულშემატკივარმა იცის თუ ისეთ ფაქტებს მოყვება, აი გუგლში რომ არიძებნება და მან რო იცის. ნამდვილად ესე. ნიკა მიცის, მაგრამ ნიკა ხო და მე მაგას. მე გულგებლობა რომ ყველას გავაგებინე. ყველას გავაგებინებ. მაგრამ იცი, აი ერთ შეხედვით რო შეხედა იან ინიცის ცხოვრებას, არის ვარსკვლავური ყოფა. წარმოიდგინე, სულ პატარა ბავში იყო, როცა გია დანელია ჩამოვიდა ჯინსის ქუდი, ჯინსის ქურთუკითა და შარვალით შევიდა პიონერთა სასახლეში, არ დაიდარდო შე ერთ-ერთ ისეთ მნიშვნელოვან როლზე დაამტკიცა და ის სცენა, როცა სოფიკო თქვენ გბანთ, ხო? კი, ესე იგი, ეს არ დაიდარდო შე, ხო? არ დაიდარდო. არა, ის ვერისუბანში. ვერისუბანში ხო? ხო, ვერისუბანში ბანს. და არ დაიდარდოში ძდედას თამაშობს. იქაც დედა არის, ხო? აქ დედინაცვალი ხდება ჩვენი. ამიტომ ეს ყველაფერი ბავშვობიდან მოდის. სიყვარული. მამა თქვენი ვინ არის მაგ ფილმში? ბუბა კიკაბიძე. ვერისუბნის მელოდიებში და არ დაიდარდოში? არ დაიდარდოში ბიძა არის. ბიძა და მამა ვინ არის? მამა არის გოგი ქავთარაძე. და ნუცას ბაბუა გოგი ქავთარაძე. აი მე რა კაია. ნატესამები ხარ. რა ასე კი ჩემი დახარში. და ასე გამა. მე ვარ ბიძა. ია. თქვენი კარიერა აი იწება არ დაიდარდოთი. მაგრამ აი თავარი ფილმი ალბათ მე იყო პირველი მერცხალი, ვერისუბნის მელოდიები უკვე რუსეთში გადაიღეთ, ეს ციური მერცხალი, რომელიც რაღაცა გურჩენკოსთან და მირონოვთან ერთად, რომელიც რაღაცა თქვენი საზოგადოება. მაინც საქართველოში ყველაზე მეტად რომელი ფილმით გცნობთ? მონანიება და ბევრი მათი. ანაბანათი. ანაბანათი. ძალიან უყვართ ანაბანა. იქან, იქ რუსეთში მაინც არის პირველი ციური მერცხლები და ანაბანა არის თბილისში, საქართველოში ყველას ასე ეს არის ჩემი სავიზიტო ბარი. მე გულება პატარა გოგონა, რომელსაც ერთხელ მაინც არ გაუცოცხლებია ეს სცენა თავის დასთან, ბიძაშვილთან, მამიდაშვილთან და ბაღში ზეიმზე და მე მახსოვს რომ ახლა ხერხული ამის გამო, მაგრამ ჩემი ვოკალური მონაცემებითაც კი აი ამოჩემებული მქონდა ეს სცენა და მე და ჩემი ბიძაშვილი მუდმივად აი ამ სცენის გაცოცხლებას ხო ახთანით ხომ ეს ახლში და მე მგონი ყველა ასე იყო, ვინც კი იყო მონაცემეთ იყავი, საკულტოები იყავით მართლა და მინდოდა რომ ყოფილიყავი ასეთი თხელი ნარნარა მეც ეკვა ასე გადასარო და მე მღერა ასე გადასარო, ამ სამიდან არც ერთი არ გამომივიდა, მაგრამ თქვენ გულ შემატკივრად ნამდვილად დავრჩი. მაგრამ ყველაფერი წინ გაქვს. მაგრამ ყველაფერი. ია. აი სწორედ ეხა აი ესეთი ცხოვრება დაიწყო, მაგრამ რო გადახედა ამ ვარსკვლავური ყოფის პარალელურად იყო უამრავი სირთულე, უამრავი გაჭირვება. აი მარტო მოგიწიათ ამ ცხოვრების რაღაცა გატანა უკიდურეს სოციალურ პირობებში და რამდენჯერმე თავიდან დაიწყეთ ცხოვრება. აი ყველაზე რთული პერიოდი რომელი გახსენებათ შემოქმედებითაც და მისაც? ну албат ის პერიოდი, როდესაც ჯერ ჩემი მშობლები ძალიან ადრე წავიდნენ ცხოვრებიდან და ძალიან დიდი განცდა მქონდა. იმიტომ მეგონა რომ მთელი ცხოვრება ერთად უნდა გვეცხოვრა.
იმდენად მე არ დამამტკიცებდნენ ასეთ როლებზე, რომ არ ყოფილიყავი აი ეს თუნდაც პირველი მერცხალი, ის ციური მერცხალი და ანაბანა გოგო, იმიტომ რომ სულ აი ესეთი ცხოვრებით ვიცხოვრე ბავშვობიდან. ბოდიში, დიახ, დაამთავრეთ და მე. და ამიტომ აი ესე იგი, სულ მეგონა რომ აი ესეთი პირველი აი სირთულე ეს იყო, მაგრამ გაუმკლავდი ამასაც. აა ბავშვები გამიჩთა, ცხოვრება წინ მიდის, ანუ ეს ყველაფერი მე დაიწყო აქ გაჭიროება, რა თქმა უნდა, ისეთი რომ ამითი კი არ ვერთობოდი, უბრალოდ ჩემ თავს ვართობდი კიდე რაღაცეებით, რომ თავს შეუძახე ბევრ რაღაცეებში და აი ესე გავიტანე ჩემი ცხოვრება, იმიტომ რომ ძალიან ძნელი იყო, ძალიან საყვარელი ადამიანი მომიკვდა და ეს ყველაფერი ჩემს როიტყვენ წისქვილის ქარდატრიალებულა, ობებიაო, ბებია ჩემ მეუბნებო, იგივე გამიმეორდა მეც. ჩემი მშვენიერი ლედი და ქარწაღებული ორივე ფილმი, ვივიენ ლი და ოდრი ჰეპბერნი. აი ეს ორივე ფილმი რომელმა რეჟისორმაც გადაიღო, კვარათ კიუგერი, კიუგერი ხო? კი ბატონო, სწორედ ამ კაცმა დაამტკიცა იანინიცე ფილმზე, კი ბატონო, როცა იღებდნენ ამ ციურ მერცხალს და მან თქვა რომ თუ არ დაამტკიცებთ თქვენიას ამ როლზე, მომეცით მე, რადგან ვიღებ ფილმს, სადაც ოდრი ჰეპბერნის ახალგაზრდობას ითამაშებს ეო და მართლა ძალიან გამსგავსებდნენ ხო ოდრი ჰეპბერნს. იყო ესე, იყო კი, ერთი პერიოდი ბავშვობიდან იყო და დედა ჩემიც რო უყურებდა და უშოთ ჩემ ფილმებს ხანდახან ესე იტყოდა რომ მგონია რომ ეს გოგოც მე გავაჩინეო. რაღაც მომენტებში მიჭერდა მე რომ აი გაქვს რაღაც ფალები, აი ეს რაღაც გამომეტყველება და კიროკემა ესე დამამტკიცა, ხო, იყო მართლა ძალიან დიდი კონკურსი და მე რეჟისორმა მომიყვა მე ეს ისტორია, ისე ხო ვერ გავიგებდი საერთოდ, რომ მადლიერი უნდა იყო იქ იმ რეჟისორის, რომელმაც შენ შემოიყვანეს იმას ფილმს იღებდნენ იქ სანქტ-პეტერბურგში, ანუ დღეს ლურჯი ფრინველი. ლურჯი ფრინველი, ხო, სადაც ელიზაბეთ ტეილორი თამაშობს, ავა გარდნერი, ძალიან ბევრი, ჯეინ ფონდა და ვინარა. ჯეინ ფონდა და ვინარა. ქალბატონოია, სოფი კოჭიაურელი. პირველ ფილმში დედას თამაშობს, მეორე ფილმში დედოფილს და ცხოვრებაში დედამთილი. და თქვენთვის რაღაცა კეთილი ანგელოზივით, რომელიც რაღაცა მთელი ცხოვრება განსაკუთრებულად გიყვარდა. სოფიკოც და გიორგი შენგელაიას, რომელიც არაერთხელ გითქვამთ, რომ ყველაზე რთულ პერიოდში უცბად გიორგი ჩდებოდა, რომელიც ცხოვრებაში. აი როგორები იყვნენ ეს ადამიანები უკვე ცხოვრებაში? აი ცხოვრებაში, რა თქმა უნდა, აი ეს სიყვარული, რომელიც ჰქონდათ, აი ჩვენი ეზოდან იცით ეს ყველაფერი რომ მახსოვდა, მე სოფიკოსაც და გიორგის ესე აღვიქვავდი. სულ ესეთი გიორგი მეგონა, სოფიკოც ესეთი ახტაჯანა ამ თავის კულულათმებით და ძალიან სხვანაირები იყვნენ, ძალიან ნიჭიერები ცხოვრებაში და სხვადასხვანაირები, რა თქმა უნდა. მე განსაკუთრებულად უყვარდი, მართლა განსაკუთრებულად, იმიტომ რომ სოფიკოს არ ვიცი, ალბათ გოგო უნდა და ჩემში ხედავდა ბევრ რაღაცებს, ხალიცა გამაქვს სოფიკოსავით, სულ ამას ეფერებოდა, ნუ ბევრი რაღაცეები რაღაცა გვაქვს საერთო და აი რაც გაინტერესებს ნიკა შენ, აი ეს ურთიერთობა, ეს ოჯახის ისეთი სიტფოთი მიმიღეს და ყველაფერი გიორგიმ ხელჩაკიდებულმა შემომიყვანა ოჯახში და ყველა ნიფთი, ყველა ოთახი დამათვალებდა, მითხრა აი აქ აქ თეთრეული, აქ ეს არის, იმიტომ რომ წასულები იყვნენ გადაღებაზე, ზოგს გასტროლი ჰქონდა და ჩვენ თავშით მე, ნიკუშა და გიორგი რო შემოვედი, ანუ აი ესეთი ლამაზი დაიწყო ცხოვრება მაგოჯახში. ვერიკო ბებო. აი ვერიკო ბებო, ხო, რა თქმა უნდა, იუმორით სავსე. ასეთივე იყო მიხელ ჭაურელი, უდიდესი იუმორი ჰქონდა ისეთი, რომ საოცარი. ვერიკო იყო დიდი, უმბერასი, ყველაფერში და ძალიან უბრალო. ყველა დიდები არიან უბრალოები, ხო ვიცით რა ეს ესეა. ანუ ვერასოდეს ვერ წარმომიდგენია, რომ ვერიკო ბები არის. ფლოსტებში დადიოდა ან თავშოთ. სულ მეგონა რომ სულ სხვანაირი ხმით, ესეთი დაადებული ხმით რო ქონდა, ეს უნდა მელაპარაკოს ცხოვრებაში. როგორც მარგარიტა გოცელო. რა თქმა უნდა, ხო, ხო და არისო ესე, იყო ძალიან უშუალო და ძალიან სხვანაირი, დიდი პიროვნება იყო და მე ვარ უბედნიერესი რომ ამ ოჯახში მოხდი, საერთოდ რომ ქონდა აი ესეთი ბედნიერება, საერთოდ მე თამაშა, მე ცხოვრა და ეს არის ძალიან დიდი სკოლა.
ქალბატონია სანსეტის ბულვარი ერთ-ერთი გახმაურებული მიუზიკლი, სადაც თქვენ ნორმას თამაშობდით და პრემიერამდე რამდენიმე საათით ადრე ჩამოვარდა 300 კილოიანი დეკორაცია დაგეცათ და არავის არ ეგონა რომ გადარჩებოდით, წაგიყვანეს საავადმყოფოში და მოხდა ერთი საოცარი რამ, როცა დაიწყო სპექტაკლი და გამოცხადდა რომ ია ნინიძეს დაემართა ეს მაყურებელი წავიდა თეატრიდან და მივიდა საავადმყოფოში. რო არა ყვავილებით. ამ დღემ, ამ ტრაგედიამ ფაქტობრივად არტისტისთვის, რომელმაც რაღაცა შეცვალა მისი ბიოგრაფია, ხო? როგორ ფიქრობთ, ეს ესე რო არ წასულიყო, შეიძლება სხვანაირად ყოფილიყო თქვენი შემოქმედებითი ცხოვრება? რა თქმა უნდა, ძალიან ცუდი რაღაცა დამემართა, რომ დამეცა ახალგაზრდა ქალს 37 წლის ასაკში დაიწყე თავიდან ცხოვრება ფეხით ავიდგი ბავშვით და ძალიან მეცინებოდა რომ პატარა ბავშვით დავიწყებდი სიარულს, ანუ ნაბიჯებს ვატყანდი. და ამხელა თეატრში რუსეთში ძალიან ძნელია საერთოდ რომ შენი სახელი დაამკვიდრო, ანუ რეჟისორმა გრიგორი გურუჩმა თქვა რომ უნდა გავახსენოთ მარტო შენი სახელი, დანარჩენი არაფერი არ გჭირდება. აი ეს იყო ცენტრალური მისი რომ მოხდა ეს ალბეთი რაღაცა საოცრება, სხვადასხვა ერის და რჯულის მსახიობები ვიყავით სცენაზე და დამეცა მაინდამაინც მე რო იტყვიან და ეს ფეხი გვერდით მეკდო, ხიჩკოკივით რო იტყვიან, არ შევშინდი მაინც და შეუძახე ისევ ჩემ თავს და აი არ ვიცი გავშალე ისე ფრთები და ნელ-ნელა ესე აფრინდი და მოვედი მეათე დღეს რო იტყვიან საავადმყოფოს მე დიდი არტეზი, რასაც ქვია ფეხზე მქონდა, ესე ჯოხით, ავარჩით, გამომიყვანეს ჯოხით. წაიდა და ვიმღერე ნორმა დეზმონდის არია. ძალიან ძველი. ანუ მეორე დღეს აი ამ შემთხვევით სამაწყობოდა რომ გამომწერეს, იყო 10 წლის დავი თეატრის. და ეს იყო ჩანაფიქრი რეჟისორის ისე ტკბილად მითხრა, იქნებ გამოვიყო სენსაცია, ხო იცი? და იქნებ ყავარჯნით. ანუ თუ გინდა ეტლით, მოხარე, არასოდეს ეტლით არ გამოვა. ყავარჯნით შევიცლია, თქო. ია, ო გენატრებათ, აი ხა გუშინ ვიყავით რუსთაველის თეატრში, სადაც რაღაცა რეპეტიცია იყო. აი, რო დადექით ამ სცენაზე, რომელსაც ესეთ ბედნიერი წლები ქონდათ. აი, რაღაც მონატრება არის გენატრება თეატრში. მე მენატრება თეატრი, იმიტომ მიყვარს თეატრი. აი ეს ყველაფერი მიყვარს. იატაკის საგრიმეორო, სუნის გრიმის, ყველაფრის. ეს არის ჩემი ცხოვრება, რომელიც აი ამ ცხოვრებით ვიცხოვრე. აი ეს პერიოდი, ძიმე პერიოდი იყო, რა თქმა უნდა, მაგრამ სულ ყველაფერი კარგი მახსოვს. იმ თეატრში მე ერთი ნაკაწრიც არ მქონია, რომ იტყვიან ისე ლამაზად გამო. 300 კილოიანი დეკორაციები არ გეცე. არ ღმერთო, არ ყოფილა ის, მაგრამ აი გუშინ რო ვიყავი და რო შემოვადგი ფეხი, ჩემთვის არის ძალიან, ესე იგი, სულ მაჟრიალებს, იმიტომ ნამდვილად არის ჩემი აი ცხოვრების ნაწილი. როგორ შეიძლება რომ არ მიყვარდეს. ძალიან ბევრი რაღაცა ორი შვილი გავაჩინე გიორგი ფეხის სცენაზე აიდგა სასაცილოა, ხო? ნინოზე ფეხმძიმეთ ვიყავი, როდესაც თამაშობდი სისხლიან ქორწილში, ხო? და ყანჩელის მუსიკაზე ყოველთვის ნინოს ემართებოდა რაღაცა, სანამ გავიდოდი და მე უწებ წყნარდებოდა, შვიდდებოდა მუცელში და თითქოს უსმენდა ამას, რო იტყვიან მუსიკას და ტკბებოდა იქიდან. ხო, აი ეს არის ჩემი ძალიან მენანება ის პერიოდი, რომ აი ეს მოხდა ყველაფერი, რომ მე წავედი რუსთაველის თეატრიდან. ეს შეცდომა იყო? ალბათ ესე უნდა ყოფილიყო საჭირო. მე ჭირდებოდი იმ ადამიანს, ვინც მიყვარდა და გავწირე ჩემი თავი, რომ კარიერაც, თავიც სიყვარულისთვის. რა თქმა უნდა. ხო, ეგეთი ვარ. არ გინანიათ? არა. გასაც ვაკეთებ. არფერი არ ბენანება. ესე იგი ესე ყოფილი საჭირო. იქიდან მაძლევს რაღაც დიდ სიგნალს, ხო? რა ვიცი. ერთხელ იყვებოდა რომ დაბადების დღესეო ჯერ ერთი დედამთილი მოვიდა, მერე მეორე დედამთილი, მერე მესამე დედამთილი და გავგდნენ. ირინა პანაროსკა იყო სტუმრად. ეს ხდება ყველაფერი რუსეთში, მოსკოვში და თამირეკა სოფიკო კოტესთან ერთად და სანდროსთან ერთად იყო ჩამოსული სპექტაკლს თამაშობდნენ იქ
და უნდა მოგილოცოლო და თან სანდროს დაგიტოვე, რა თქმა უნდა, და მერე შემოგიერთდებითო და უკვე სტუმრები იყვნენ ჩემთან მოსულები, მოიყვანა სოფიკომ სანდრო, შემოვიდა, აწია ჭიქა, თქვა გადასარევი თბილის სადღეგრძელო, ჩამეხუტა მომეფერა საჩუქარი ძმაჩუქა. ცოტა ხანში, ესე იგი, ზარი თბილისიდან ნინოს ბებიან, ქალბატონმა ლილიმ დამირეკა და მომილოცა ასევე სიტყვება ის მათ არის მოდად, მაგრამ ჩემი ქართული და გამომეტყველებით მიხვდნენ, რომ არ მიჩუბებოდა. და ესეთი კიდე რაღაცა დრო გავიდა და მოვიდა გიორგი, ჩემი ვაჟიშვილი, ბებიასთან ერთად და ბოლოს უკვე ძალიან გაუგნდა ირა და ну, რა ხდება, ვერ გავიგე. მე ამდენი წელიწადი გათხოვილიც ვიყავი, კმრებიც ვყავდა, მაგრამ ასეთი სიყვარული, როგორიც დედამთილი. მე არაბისთან ამი. ისე შენახარ კარგი გოგონა, მე ცუდი გოგო ვიყავი თქო. და აი ამ კარგი გოგოს ვარსკოვის გახსნა იქნება 5-ში, რუსთაველის თეატრში, საღამოს 20 საათზე, ხო სწორად ვამბობ. 6 საათზე გვექნება კინოსი და უკვე 20 საათზე ვიქნებით რუსთაველის თეატრში. რუსთაველის თეატრში შეგიძლიათ მოგწანდეთ. კიდევ ერთხელ რო უთხრათ, რა ელოდება მაყურებელს, ვინც მომა რუსთაველის? ნიკა, შენ თქვი რა. იას შემოქმედებითი გზა, იას მეგობრები, რომლებიც თეატრში და კინოში მის გვერდით იყვნენ და ის არტისტები, რომლებთან ნახვას თქვენ ძალიან გაგეხარდებათ და მოგეწონებათ, დაწყებული ბატონი მერაბ სეფაშვილი, დამთავრებული ქალბატონი ნანა ფაჩუშვილი, ვინ არა ვიღაც გამოგრჩება, მოკლედ თქვენ აუცილებლად უნდა მოხვდეთ ამ საღამოზე, რადგან ია იქნება ისეთი, როგორიც აქამდე არ ვიცით და მერაბ ნინიძესაც ხომ არ უნდა ველოდოთ. აი ეს დუეტი იასი და მერაბის ძალიან გვინდოდა რომ შესრულებულიყო, მაგრამ მერაბის არ შეუძლია უბრალოდ ამ თვის ბოლოს მარტო ჩამოვა თბილისში თავის ის აქვს პროგრამა რო იტყვიან დაკავებულია ძალიან და ისა ისიქიდან მეფერება გამომცა მოკითხები ასე რომ ვიცი ხო რაღაცა ისეთი განუყრელი დუეტი იყო ხო და სულ მესმოდა ხოლმე და მე მგონი დღემდე ბევრი მსჯელობს და დაობს ამაზე რომ არიან თუ არა დაძმები არიან თუ არა დაძმები და თესავები დედაშვილი ითამაშეს მონანეებაში კი ბატონო და ეს მართლა რაღაცაა და იმიტომ ვიკითხე რომ რაღაცა ალბათ არის თქვენ ბიოგრაფიაში ის რაც უნდა გაცოცხლებულიყო მაგრამ ნუ გასაგებია დაველოდოთ თვის ბოლოს ბატონო მერაბს. კი ბატონო, სხვათა შორის ამ მონანიებაში ია იყო 22 წლის. 22 წლის, როცა ითამაშა დედა მერაბნენ მიწის. მარტო პარიკი უკეთია და ნარჩენი არ აქვს და ბერება რა და შენ სანამ მერაბი ითამაშებდა მანამდე გეგა კობახიძე თამაშობდა და დაწეს განათქურეს ეს მასალა გეგას უთხარი ხო რომ დედა და მიწა ხო გეგას უთხარი. მე და გეგა ვიყავით ტოლები. და ცოტა იყო უჭერდა მასაც და მეც ხა მე დედობა არ მქონდა მაშინ განმუცდილი და რა ვიცოდი 22 წლის ასაკში და ამიტომ ძალიან ჩემ თხოვნა იყო რომ ცხოვრებაში დავეძახე თუნდაც უმრობით ისე და ოღონდ იყო ესეთი შემთხვევა რაღაცა კიბებზე ამეკიდა ვიღაცა სასტუმროში და იმდენად ვიყავი დაცაბული და შეშინებული ვიცოდი რომ ზევით უკვე ცოტა დამრჩა და შეუძახი გეკა, გეკაშვილო თქვა ეს მართლა და ის გამოვარდა ის ეპიზოდი თითქოს უკვე ფილმი იყო ნამდვილად რომ აი ეს ვიღაცა თრალი კაცი რომ ამეკიდა თქო და რაღაცა და თვალით ვანიშნე მიხვდა დედა აი ესე ნუ გეშინია და იქ იმის მერე უკვე ნამდვილი გახდა ჩვენთვის დედაშვილობა და ძალიან ნიჭიერი ბიჭი იყო გეკა უსაშველოდ მადლობა წარმატებას გისურვებთ. დიდი მადლობა. და ველოდებით ყველანი იმ დღეს, როცა თქვენ მოგილოცავთ და გეტყვით მადლობას თქვენი შემოქმედებისთვის.